Սաղամշու դոբիս է էթերշի է գադացեմ աս սուբյեկտուրի ազրի, դղես մենատի է միքի եշվիլի մարդովիքն է բյամ գադացեմ իս ամխոնի ռատգան, շալուար ռամիշուլի իմ գովեպա չոխատավուշի, գադացեմ ագրետացիս գարեջիս գադաղե� Կուշի մետաշալով ռամդանի մեծ ուղթիս կանմավոլովաշի ծտիլով դիտ գամոգվեցնով, իխո թուարը շետանխմաբուլի Սարկոզի սիտգույթ գամոսխով Թավիսուպլեպիս մոյդանզը դղեսկով պրեզդենց պրեսպիկերի ուպլեպիս մոպովիպաս, մագրամ ախլա ես խոլապերի իկնեբա կանոնիերի դա լեգալիզեպուլի։ Հատ շեխեպակ իդավ սխո ախալանբեպս Հուսետան մի էրթեպաս էգրեց ոդեպուլ Սամխրտոսետիս մոսախլովիս 80% Հիարոմ ծամետ նոյմբերս էգրեց ոդեպուլի սա պրեզտենտու արջևնեբի չատարդեպա դա ասե շեմդեկ, ալբա դամետախոմթրում ասետի կամոգիտ խոբիտխույլ արդարդեպախոմը, ռոգործ ծեսի շեմդեկ, իսինի մետնագրեպա Կարդա ամիսա, ուկանունը շեմոստավուլիս դապարուաշի դախմարեպա, իսատիվ է դանաշեղուլի իկնեպա, ռոգործ միսի լեգալիզեպա։ Շասապամիսի ծլույլեպա Սիսխլի Սամարդլիս կոդեկշի շետի, Սիսխլի Սամարդլիս կոդեկսից մոգմեդի Մոգլտ կասագեպի արով, ակամտը թուտ կանիցոտիտ, որ տկենի մեկ գոբարի ուկանունը շեմոսավուլիս լեգալիզե բասաղթեն դա տկենը տանաշավուլի ար ու ամբետ շին է գասակմտը Սամրիստուսն պրոգուրատուրիս ծավորումատ գիլեպ սախ Արիկ Վուրնի է, Նիկոլ Սարկոզիս տավարիկ զավնելի, Սակարդուլոստույս սոլի դարովիս գամոցխա դեպա իկնեպա, դակ իտա վերթի սա ինտերեսո ախալի անբավի, զոգադատ հետաշալոս բրալ դեպա խոլմ էր աղացայվի, բոլու պերյոչ եկուսենիս ձվրապի գուաբրալեպեն իմ ասացրում, չույն ծիլով տեկուսենիս դաշլաս մագրամ ես նամդլով դասիար, այս բրոլ ձալիան, ադույատ պրոգնոզիր է բադիա իսկ մետեպեպիր, Չվենի սուրվիլի իղո էկուսիանի չամուխալի բեպուլի իղո ռոգործ ալտերնատիվովիս պրետենզիս կոնե գոալիցի է, թավիս դրոզի ամսակիտխմ է էկուսիանշիմ խարդաճերը մի իղո, թումցա ագուստոս բոլոդան սխա պրոցեսեպի շորիս դա լիդերատ, դա պշխիլեպշի կվեղուծար է բունեբրիվի է բելադա դվերավիր չևդիտ։ Բորում սալբտ պրետենզի է գաղուչին դա ալասանիաս լիդերոբազ այլ ալասանիամ ագուշտո սոպլեպշի գատարադը մատի պոզիցիա ասե մխրիվ տանամդրոս իսինի էրտմանիչի կարգա դուրդի երտոբեն։ Կաղթը խելի շեմշրելի կոալիցիս չամուղալի բեպիսա։ Ես կոալիցիս սապտխիսք վեշ արիս արվումալավտրոմ վիկրի բեպիտու սավուբրովտ, մի իղեբ են մոնացի լեղոբաստը,
ჩემს ეს ხელთა არსებული ბოლო საინტერესო ინფორმაცია ქართველები როგორც წესი იყო პირველები ვართ ყველაფერში და კიდევ ერთი ასე სტატისტიკის თანახმად ქართველი კრიმინალი ბრიტანეთის 14 ყველაზე საშიშ დამნაშავეთა შორის დასახელდა. ბრიტანულმა პოლიციამ გამოაქვეყნა 14 ყველაზე საშიში დამნაშავეების ფოტოები, რომლებიც ბრიტანეთში იმალებიან. მათ შორის არის 33 წლის ქართველი კრიმინალი ტატო გაგაურძე, რომელიც მკვლელობისთვის იძებნება და არ გადართოთ დარჩით მაესტროზე სულ რამდენიმე წუთში ნინო ბურჯანაძის სუბიექტური აზრი. ვინ უნდა დამეპატიჟებიო ენაში ყურცით? გადაცემა სუბიექტური აზრი ეთერში ბრუნდება. მე და ქალბატონი ნინო ახლა ზუსტად საუბრობთ პრესაჯის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაზე. მე არ მიყვრს რომ პრესაჯი ავრცელებს ზოგადად ასეთ ტიპის ინფორმაციას, მაგრამ არ ფიქრ შემიძლია რომ არ გითხოთ ქალბატონ ნინო, ნამდვილად ვენაში გადაიხადეთ დაბადების დღე? ერთ-ერთ პრესტიჟულ რესტორანში, რესტორანი სხვა შორს მითითებული არ არის. არა, ვენაში არ ყოფილვარ ჩემი დაბადების დღის დროს. Да, арц, ასე ვთქვათ, განსაკუთრებით რომ გითხრათ, ხა ზეიმების და სუფრების განსაკუთრებულ ხასიათზე ნამდვილად არაო. თუმცა შემდეგ უკვე ნაციონალური ტელეარხების ჟურნალისტებმა მოახერხეს ბატონ ბადრის გადაღება ვენაში. იცით რა, მე უფრო ვიტყოდი რომ სამწუხაროდ ნაციონალურ არხებზე ახლა შინაგან საქმეთა სამინისტროს ოპერთანამშრომლები მუშაობენ და არა ჟურნალისტები. წუხარ ამას რომ ვამბობ. მაგრამ ესეა, ჩემი უყრე ნამდვილად ჩამოვიდა ვენაში მისი 8 თვის უნახავი შვილის სანახავად და ხელისუფლებამ ძალიან კარგად იცოდა რა მიზეზით ვიყავი მე ვენაში. ეს იყო საკმაოდ სერიოზული და პრობლემური მიზეზი და ის რომ მათ ისარგებლეს ამ შემთხვევით კიდევ ერთხელ ადასტურებს მათ მორალურ სახეს და იმას რომ ამ ადამიანებისთვის უბრალოდ არაფერი წმინდა და არაფერი ესე ვთქვათ ხელშეუხებელი არ არსებობს. ქალბატონო, არაფერ შემიძლია კითხო და ალბათ მაყურებელსაც აინტერესებს, როგორ გავიდა ბადრი ბიწაძე საზღვარზე? ანუ ეს არის ჩემთვის ამ ეტაპზე ამოუხსნელი შეკითხვა. მოვადრო ნათია და ყველაფერს თავისი პასუხი გაეცემა. მე შემიძლია ძალიან გავსი ხა ეს ირაკლი უქროაშვილის პასუხებს, იმიტომ რომ როგორც ეს არ ვიცი მე ვის პასუხებს გავს, შეიძლება ზოგჯერ ხა ადამიანების პასუხები ერთმანეთს გავდეს, იმიტომ რომ ყოველთვის ორიგინალური ვერ იქნები, მაგრამ ყველა კითხვაზე პასუხის გაცემას აქვს თავისი დრო. მე არ ვთვლი რომ ახლა ყველა კითხვაზე პასუხი უნდა გავცემ, მე შემიძლია ერთი რამე გითხრათ აბსოლუტურად დაბეჯითებით, ჩემქვარს კანონი არასოდეს არ დაურღვევია, ის იყო კანონთან. ანუ მან კანონიერად გადავახა ყოველთვის აბსოლუტურად პირნათელი და ეს დადასტურდა კიდეც იმ, ასე ვთქვათ, ვაიგანაჩენით, რომელიც გამოიტანა სასამართლომ. შემიძლია პირდაპირ გითხრათ, რომ არა მარტო ბადრი ბიწაძის საქმე, არამედ დანარჩენი ბრალდებულების დაკავებულების საქმეები მე გადავეცი საერთაშორისო ორგანიზაციებს, ასევე დასავლეთის ხელისუფლების, სხვადასხვა ქვეყნების ხელისუფლების წარმომადგენლებს და უბრალოდ ადამიანები არიან გაოგნებულები იმ მასალებით, რომლებიც მათ ნახეს, იმიტომ რომ იურისტის თვალი არ სჭირდება იმის მიხვედრას, რომ ელემენტარული საფუძველი არ არსებობს ბრალდებისა და მით უმეტეს, ასე ვთქვათ, ადამიანებისათვის თავისუფლების აღდგენის. ანუ ბადრი ბიწაძემ კანონიერად გადავახა საზღვარი. მე გითხარით, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ალბათ თავად ბატონი ბადრი ბიწაძე გაგცემთ პასუხს. რაც შეეხება, ვთქვათ, კიდევ ერთხელ მე დაუბრუნდებოდი ბრალდებას, რადგან ეს ითქვა, იმიტომ რომ უამრავი ადამიანი ზის დღეს ციხეში, ან უამრავი ადამიანის თავზე არის მახვილი, ესე ვთქვათ, დამოკლეს მახვილივით ჩამოკიდებული ეს დაპატიმრების საფრთხე. მე შემიძლია გითხრათ, რომ ყველა საერთაშორისო ორგანიზაცია ეხლა არის დაკავებული იმით, რომ ძალიან სერიოზულად სწავლობენ საქართველოში არსებულ რეალობას, განსაკუთრებით 26 მაისის შემდეგ დაპატიმრებული ადამიანების საქმეებს. ჩვენმა არასამთავრობო ორგანიზაციებმა 17 საქმე უკვე მოამზადეს სტრასბურგში გასაგზავნად და მათ შორის უახლოეს მომავალში იქნება ჩემი მეუღლის საქმეც, რომელიც ასევე აუცილებლად წავა სტრასბურგში. აღარაფერს ვლაპარაკობ ჩემი, ასე ვთქვათ, ესკორტის მძღოლების საქმეებზე, რომელიც საერთოდ ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს და ნუ რადგან ამით დავიწყეთ საუბარი, ნათია, უბრალოდ მინდა თქვენს ტელემაყურებელს, ჩვენს ტელემაყურებელს კიდევ ერთხელ ვაჩვენო სამხარაულის ეროვნული ბიუროს, სამხარაულის სახელობის ეროვნული ბიუროს მიერ გამოტანილი საექსპერტო დასკვნა, რომელსაც ხელისუფლება და ის ოპერთანამშრომლები, რომლებიც თავისთავად ჟურნალისტებს ეძახიან, მე იმედზე, რუსთავი ორზე, პირველ არხზე, საერთოდ იგნორირებს
ხელისუფლებას უკეთებენ, მე მაინტერესებს, რატომ არ ნიშნავს ხელისუფლება ალტერნატიულ ექსპერტიზას, თუ მას არ ჯერა იმ ექსპერტის დასკვნისა, რომელმაც მოაწერა ამ დასკვნას ხელი. და საერთოდ, თუ ამ დასკვნას არ ენდობა და აცხადებს, რომ ეს დასკვნა არის ყალბი, მაშინ რატომ არ ისჯება ყალბი დასკვნის გამცემი ექსპერტი? ამ დასკვნის საფუძველზე ჩვენს ესკორტს არავითარი კავშირი არ აქვს პოლიციელის მკვლელობასთან. მე კიდევ ერთხელ მიუმართავ პოლიციელის ოჯახს, რომ ერთად ჩავატაროთ გამოძიება და გავიგოთ, რა მოხდა ამ უბედური ახალგაზრდა ბიჭის, გარდაცვლილი ახალგაზრდა ბიჭის თავს, როდესაც ის დაიღუპა, და ვაცხადებ, რომ რა თქმა უნდა, ეს საქმეები ყველა წავა ჩემი უღლის საქმესთან ერთად ძალიან მაღალ ეშელონებში, და ეს გახდება და გახდა უკვე საგანგებო მსჯელობის გასაგებია. გამინდინო, მიხეილ სააკაშვილს უკრაინული გამოცემა სევონიას ჟურნალისტმა დაუსვა ასეთი შეკითხვა. თქვენი ყოფილი თანამებრძოლი ნინო ბურჯანაძე რას წარმოადგენს თქვენთვის? ანუ ეს არის ის ქალი, მტერი თუ იმედგაცრუებო? რაზეც მიხეილ სააკაშვილმა უპასუხა, რომ ამ შემთხვევაში ნინო ბურჯანაძეს ელექტორატზე ნულოვანი გავლენა აქვს. ანუ ფაქტობრივად პირდაპირ არ გასცა ამ შეკითხვას პასუხი. და თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ ხართ მიხეილ სააკაშვილისთვის იმედგაცრუებო, თქვა მტერი თუ უბრალოდ ქალბატონი, რომელიც თქვა თავის დროზე იყო მისი თანამებრძოლი? ცით რა დიდეთ არ მაინტერესებს სიმართლე გითხრათ ხა სააკაშვილის აზრი? ერთადერთი შემიძლია გითხრათ, მე ვიცი მაგ ინტერვიუს თაობაზე და მინდა გითხრათ, რომ ეს პირველი შემთხვევა იყო ბოლო პერიოდის განმავლობაში, როდესაც სააკაშვილს მე ძალიან რამდენჯერმე დავეთანხმე მის მიერ გამოთქმულ მოსაზრებებთან დაკავშირებით. ანუ პრინციპულად დავეთანხმე იმაში, როდესაც სააკაშვილმა თქვა, რომ მას და ნინო ბურჯანაძეს და მის გუნდს და ნინო ბურჯანაძეს ჰქონდა განსხვავებული ფასეულობები, და ეს იყო ერთ-ერთი რამ გამოირჩეოდა ნინო ბურჯანაძე ხელისუფლებაში ყოფნის დროს, ანუ არც აქტიურობით და არც თქვა მხარდამჭერთა რაოდენობით. პიარ აქტივობით ნამდვილად არ გამოირჩეოდა ჩეოდი, ამაში ცვეთანხმები აბსოლუტურად მიხეილ სააკაშვილს. კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა ფასეულობების განსხვავებას, აბსოლუტურად დავეთანხმო სააკაშვილს იმასთან დაკავშირებით, რომ ნამდვილად პრინციპულად განსხვავდება და განსხვავდებოდა ჩემი ფასეულობები მისი და მისი თანაგუნდელების ფასეულობებისაგან, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ისეთი ცნებები, როგორიც არის რწმენა, როგორიც არის ღირსება, როგორიც არის პატიოსნება ოჯახის, მეგობრების, ახლობლების წინაშე, შენი ქვეყნის წინაშე. ჩემთვის პრინციპულად ულად მნიშვნელოვანია ისეთი მცნებები, როგორიც არის სამშობლო, როგორიც არის შენი, ვთქვათ, აღსარებლობა, როგორიც არის ენა. თქვენი თანაგუნდელები რჩებიან მიხეილ სააკაშვილთან, იგივე დავით ბაქრაძე. ძალიან გავს ეს, ვთქვათ, იგივე ჟვანიას გუნდის მოდელს. არა, სამწუხაროდ ეს არისო გუნდი, ნათია, ხა მე უნდა ვაღიარო ის, რომ ჩემი ძალიან დიდი შეცდომა იყო ის, რომ მე არ შევქმენი თავის დროზე პოლიტიკური გუნდი, და ეს იყო უფრო, ესე ვთქვათ, ჩემი რეკომენდირებული ადამიანების თავყრილობა, ვიდრე რეალურად პოლიტიკური გუნდი. ეს რომ ყოფილიყო პოლიტიკური გუნდი, მაშინ მე ჩამოვაყალიბებდი პოლიტიკურ პარტიას თავის დროზე და არ, ვთქვათ, მოგვიანებით, და შესაბამისად გარწმუნებთ, რომ ეს პოლიტიკური გუნდი გაუძლებდა ძალიან ბევრ ზეწოლას, ისევე როგორც დღევანდელმა ჩვენმა პოლიტიკურმა გუნდმა გაუძლო უზარმაზარ ზეწოლას, და თანაგუნდელები არ დარჩებოდნენ სააკაშვილთან. იმიტომ რომ ხა მას შემდეგ რა ჩვენი პარტია შეიქმნა, მე ნამდვილად შემიძლია გითხრათ, რომ დემოკრატიულმა მოძრაობამ ისეთი ზეწოლები გაიარა ხელისუფლების მხრიდან, რაც საქართველოში ნამდვილად არც ერთ პარტიას არ გაუვლია ყოველ შემთხვევაში დამოუკიდებლობის მოპოვების. შალვა მთხოვოთ თქვენთვის დამესვა ეს შეკითხვა. რამდენიმე დღის წინ ის იყო ქუთაისში, გავიდა ეს გადაცემა ეთერში, და შესაძლოა ერთ-ერთი პიროვნება, რომელიც მუშაობს დღეს ქუთაისის გამგებლის გუბერნატორის თანაშემწედ, არის თქვენი ნათლული ვინმე შოთა. სამწუხაროდ მე გვარი არ ვიცი ამ შოთას თუ არის ასეთი, და ანუ ეს შეკითხვა სწორედ ჩალუმთხორ ვინ არის უკაცრავად შოთა, რომელიც ამბობს, რომ არის თითქოს თქვენი ნათლული ქუთაისის გუბერნიაში. ვერ გეტყვით ნამდვილად, იმიტომ რომ მე არ ამყავს ბევრი ნათლული, შემიძლია გითხრათ, მე ძალიან ცოტა ამყავს ნათლულები, და მათ შორის შოთა არავინ არ მეგულება. მით უფრო პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ ჩემ სახლობლებს შორის პრაქტიკულად არავინ არ არის, ვინც ელემენტარულად, ვთქვათ, მედდადაც კი იმუშავებს. ყველანი არიან განთავისუფლებული სამსახურიდან, საუკეთესო შემთხვევაში უარეს შემთხვევაში ციხეში. ასე რომ შალვა, შენ შეგიძლია წყნარად იყოს, შენთვის ხელი ნინო ბურჯანაძის ნათლულს პროფესიული საქმიანობის განხორციელებაში ხელი არ შეუშლია. და ვიკილიქსი ძალიან საინტერესო ამბები ხდება ვიკილიქსზე. ირაკლი ალასანიასთან მე მქონდა მცდელობა, რომ მას გაეკეთებინა კომენტარი ვიკილიქსის მიერ გამოქვეყნებულ მასალასთან დაკავშირებით, თუმცა მან არ გააკეთა. მეტნაკლებად თქვენი კომენტარი ჩანს იმ ვეჭვ მედიაში, რომელიც ვთქვათ, მე მაქვს ამ დროისთვის ხელთ, მაგრამ როგორ ფიქრობ, შეიძლებოდა თუ არა ალასანიას ეკა ბესელიასთვის და ნინო ბურჯანაძისთვის წვრილმანი ხულიგნები ეწოდებინა ამერიკის ელჩთან საუბრის დროს? ნათია, ხა მე არ ვაპირებ მარჩიელობას, შეიძლებოდა არ შეიძლებოდა, თუ გიკითხავთ ალასანიას? არა, არ მიკითხავს. თქვენი სტუდენტი იყო, მე როგორც ვიცი,
Zuran Kogushin, abaşi zan mezde. Ჩვენ ძალიან ვთქვათ ახლობელი ოჯახის სიძე. Იცით რა, არ მიკითხავს, არ დაინტერესებულ ვარ და არა ვარ დარწმუნებული რომ შეხვედრის დროს ამას ვკითხავ, იმიტომ რომ არ მაინტერესებს მაინც ადამიანს სიმართლე გითხრათ. Tu es sinamdulesche sabameba es mkholoda mkholoda amtsirebs Irakli Alasanias namduat ar gamekhardeba mkholoda amitom ar gamekhardeba imtom rom es ubralot mistvis ari girsebis shemlakhveli da ara chemtvis ese rom ar ari chis chemtvis tavari zaintereso tema albat aris zaintereso tema 6-iani anu rogor pikrobt ra perspektivas ara arts 6-iani ar ari mainda main zaintereso tema aseve shemizlia gitkhrat imartivi mizezis gamo rom imtom rom 6-iani ma samtsoharot tu 6-iani shedga politikur koalitsia gamo dametakhomt albat rom is sheetsdeba ragatsa politikuri amidis sheknos qobul shemtkhovashe opozitsiur flangze politikur ukana 6-iani ari ese vtkat gaertianeba romomats ver shekna samtsoharot politikuri amindi da vertserti nabiji tsin ver tsaitsia im sakmeshi romsats bolo 2 tseli moandome svadasva konfiguratsiit da pirikit chei და ითქვას რომ უკან გადაიდგა ნაბიჯები, იმიტომ რომ მე რამდენადაც ვიცი იმის ნაცვლად რომ 6-იანთან შეთანხმებული ვარიანტები ყოფილიყო წარდგენილი ვენეციის კომისიისათვის პირიქით, ასე ვთქვათ, სახეშეცვლილი ვარიანტები წარუდგინეს ვენეციის კომისიას ხელისუფლების წარმომადგენლებმა და სამწუხაროდ, ასე ვთქვათ, საარჩევნო გარემოსათვის, ასე ვთქვათ, მებრძოლმა ჯგუფმა უფრო, ასე ვთქვათ, იმიჯი გაულამაზა ხელისუფლებას, ვიდრე რეალურ რაიმე წარმატებას მიაღწია. ხა საარჩევნო გარემო რომ ქვეყანაში შესაძლებელია, ამაზე სახალხო ხოკრებაც ლაპარაკობდა პირველივე დღიდანვე და ნათია მე გაგახსენებთ ხა თქვენ ძალიან კარგად იცით ჯერ კიდევ შარშან როდესაც 29 სექტემბერს ჩვენ სახალხო კრების შეკრება ჰქონდა ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში მაშინდელ დოკუმენტებში ოფიციალური ჩანაწერია როდესაც სახალხო კრება აცხადებს რომ დიახ საარჩევნო გარემო უნდა გაუმჯობესდეს მაგრამ საარჩევნო გარემოს გაუმჯობესება სჭირდება ხუთი მთავარი კომპონენტი ეს არის მედია ეს არის ბიზნესი ეს არის სასამართლო ეს არის ცენტრალური საარჩევნო კომისია და არაპოლიტიზირებული სასამართლო რა თქმა ეს გასაგებია თუმცა იგივე დავით გამყრალიძის გუნდი წავიდა ხელისუფლებასთან რაღაცა ტიპის შეთანხმებას გამდნენ და თქვა ჩვენ გუშინ 10 წლის იუბილეზე ვიხილეთ რუსთავი ორის 6 საათიანი კურიერის საინფორმაციო ველში დავით გამყრალიძის პირდაპირ ეს თქვა ჩართვაც კი თავის დროზე მე თქვენი განცხადებაც მაქვს აქ და აქ და მეც მახსოვდა თქვენი ეს სიტყვები რომ თქვენ თქვით რომ დავით გამყრალიძემ ვერ გადალახა 2003 წელს ის ბარიერი რომ მოხვედრილიყო პარლამენტში და თქვენ ამბობდით რომ კი თუ საჭიროა შეიძლება ამ შემთხვევაში მოხდეს რაღაცნაირად ბარიერის ხელოვნურად აწევა იმისთვის რომ პარლამენტი იყოს მრავალპარტიული. ანუ რას ფიქრობთ იგივე დამით გამყრალიძის შემთხვევაში თქო რასთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ დამითანხმებით ალბათ რომ საზოგადოება იბნევა ამ შემთხვევაში. არა, მე მგონი აქ დასაბნევი არაფერი არ არის, ძალიან სამწუხაროა რომ ახლებმა ეს გზა აირჩიეს, ეს პრაქტიკულად იყო პირდაპირი გარიგება, რომელიც არც დამალულა, ანუ ესეთი ღია გარიგება პოლიტიკაში მე სიმართლე გითხრათ, ნამდვილად არც მახსოვს და ადამიანურად გეტყვით რომ ნამდვილად არ გამხარებია გამყრალიძის მიერ ამნაბიჯის გადადგმა, იმიტომ რომ ნამდვილად თვლიდი რომ დავით გამყრალიძე შეეძლო უფრო პოზიტიური როლი ეთამაშა ქართულ პოლიტიკაში. კი და მე ვთვლი დღესაც ვთვლი რომ ეს სწორი იყო, იმიტომ რომ ისიც კი უბედურება იყო ის უმრავლესობა რომელიც ჩვენ ქონდა პარლამენტში და რომ არ ყოფილიყო თქვა. კი, საზოგადოებას არ მოწონდა, რატომ უნდა ყოფილიყო? არა, იცით რაშია საქმე, რაშია საქმე ახლა ძალიან ბევრ ქვეყანაში რეალურად არსებობს, თქვა საკანონმდებლო დონეზე არსებობს დარეგულირება, როდესაც ერთი რომელიმე პარტია იღებს ისეთ უმრავლესობას, რომ პრაქტიკულად ერთპარტიული ხდება პარლამენტი, გარკვეული პროცენტის შემდეგ ხდება დარჩენილი პროცენტების გადანაწილება მეორე ადგილზე გასული პარტიისათვის ან მესამე ადგილზე გასულისთვისაც კი რომ პარლამენტში ბალანსი არ დაირღვეს. მით უმეტეს ისეთ ქვეყანაში როგორიც საქართველოა, სადაც დემოკრატიული ინსტიტუტები საერთოდ არ არის გაძლიერებული და დღეს კიდევ უფრო დასუსტებული ვიდრე თუნდაც 2003 წელს, რა თქმა უნდა 2003 წელს მე ვიცოდი რომელი გუნდიც მოვიდა ხელისუფლების სათავეში და ვიცოდი რომ იმის საფრთხე რომ ერთპარტიულობა მთლად თავში აუარდებოდათ და სრულიად ესე ვთქვათ უკონტროლოში გადავიდოდა ეს საფრთხე ნამდვილად არსებობდა და მე შევეცადე ამ საფრთხის ნაციონალურ მოძრაობას იგივე ქმედების იგივე ქმედებაში. არა, იცით რაშია საქმე ხა? სხვა არის პოსტრევოლუციური ეიფორია, როდესაც შენ და ჩვენ ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად ბურჯანაძე დემოკრატებმა მართლა რეალურად მივიღეთ ის ხმები, რაც ხალხმა მოგცა, იმიტომ რომ იყო უზარმაზარი ნდობა და სხვა არის, როდესაც შენ ნაციონალურ მოძრაობას დღეს 94% ცენტი შეიძლება მიიღო თელავში მხოლოდ იმიტომ რომ შენ ყავს ხალხი დაშინებული, დატერორებული და არჩევნებზე მოდის მარტო ის ადამიანი, ამას ქრისტიან დემოკრატებიდან და ბრეწოლებიდან. გასაგები არ აქვს ამას მნიშვნელობა, ნათია, გარემო
გარემოარი აბსოლუტურად. გარემო, იმიტომ რომ ამ გარემოში არანაირი მნიშვნელობა არჩევნებში მონაწილეობას არ აქვს. ერთი წლის შემდეგ ექნება. ერთი წლის შემდეგ ექნება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ის ხუთი კომპონენტი, რომელზეც მე ვილაპარაკე, ნაწილობრივ მაინც გვექნება ჩვენ ხელისუფლების ხელიდან გამოგლეჯილი. ხოთ რომ ის ხუთი კომპონენტი ფაქტობრივად ოპოზიციას არ იქნება. არ იქნება მასში ყველა ვარიანტში რევოლუციით დამთავრდება ეს, იმიტომ რომ არჩევნები არ ჩატარდება. Ну, ეხლა ვნახოთ რა სიტუაცია იქნება. მე არ გამოვრიცხავ არჩევნებში მონაწილეობის მიღებას, მაგრამ ყველა შემთხვევაში შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ ვიბრძოლებთ იმისათვის, რომ არჩევნებში მონაწილეობის მიღებას აზრი ჰქონდეს. აი ესე მდორეთ თუ წავიდა სიტუაცია, რა თქმა უნდა, არავითარი მნიშვნელობა და არავითარი აზრი არაფერს არ აქვს. მაგრამ ჩვენ არ ვაპირებთ გაჩერებას, იგივე სახალხო კრება, დემოკრატიული მოძრაობა. ჩვენ ეხლა ვმუშაობთ ძალიან სერიოზულად იმის ანალიზზე, რაც მოხდა 26 მაისს და 26 მაისის შემდეგ და ეხლა ვმუშაობთ ძალიან სერიოზულად ახალ სტრატეგიაზე, ოღონდ განსხვავებით გუშინდელი გადაცემისაგან, როდესაც კურიერში დიდი ინტერესით ვუსმენდი ახალი სტრატეგიის, თუნდაც ერთი ელემენტი გამეგონა, ვერაფერი ვერ მოვისმინე, ჩვენ ნამდვილად შევეცდებით, რომ რეალურად ახლებური, ასე ვთქვათ, ხედვა შევთავაზოთ საზოგადოებას. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ის, ნათია, მოდით პირდაპირ ვთქვათ, სახალხო კრება იყო დარწმუნებული იმაში, რომ ჩვენი მცდელობა ადამიანებისათვის. სახალხო კრება ვერ შედგა, ხალბატონო. არა, უკაცრავად, რას ბრძანებთ, ნათია? სახალხო კრება შედგა და სახალხო კრება დიდი ნაწილის აზრი. არა. ეს იყო ფიასკო ამ შემთხვევაში ოპოზიციულად არ დაგეთანხმებით. კატეგორიულად არ დაგეთანხმებით, სახალხო კრება შედგა და სახალხო კრებამ შეძლო ის, რასაც ვერ შეძლებდა ვერავინ და ვერ შეძლო ვერავინ, მიუხედავად იმისა, რაზე წოლაც იყო ხელისუფლების მხრიდან. რა ბრძანებთ, ნათია? უზარმაზარი წნეხი, უზარმაზარი, ესე ვთქვა, დაშინება ადამიანების, ამდენი ადამიანების დაპატიმრება, ამდენი ადამიანის მოტაცება, ასეთი ფინანსური უზარმაზარი ნაკადი, რომელიც ჩვენს წინააღმდეგ იყო, ერთი ჯამით უკაცრავად. ჩვენს წინააღმდეგ იყო მომართული ესეთი შავი პიარი, რომელიც ჩვენს წინააღმდეგ იყო მიმართული, დატერორებული საზოგადოება და უიმედო საზოგადოება პოლიტიკური ერთწლიანი შტილის შემდეგ და სახალხო კრების დაძახილზე გამოვიდა 30000-ზე მეტი ადამიანი. რას ბრძანებთ, რას ნიშნავს სახალხო კრება ვერ შედგა? სამწუხაროდ შესაძლებელი იყო, რომ სახალხო კრება შემდგარიყო ისე, რომ მართლაც შედეგი ქონოდა დღეს და უკვე დემოკრატიულად ჩატარებული არჩევნები ყოფილიყო დღეს საქართველოში, რომ გამოსულიყო სახალხო კრებას და სხვა ოპოზიციური პარტიებმა საერთო ენის გამონახვა. იგივე თქვა, ეროვნული ფორუმი იქნებოდა ეს, იგივე ეკა ბესელიერ, ანუ პოლიტიკური სუბიექტი, როგორც ასეთი ადამიანი, პოლიტიკაში მყოფი ადამიანი, ნუ ყოველ შემთხვევაში სახალხო კრება ზოგი ემოციას, ზოგი ემოციას აყვა, ზოგი, ესე ვთქვათ, შეცდომაში იქნა შეყვანილი, ზოგი, ესე ვთქვათ, არ მოვიდა კრებაში სხვადასხვა მიზეზების გამო. ეს პრობლემები იყო, ამის გაანალიზება ხდება. როგორც წესი ამბობენ ხოლმე, რომ ნინო ბურჯანაძის ამბიციების ბრალია. არა, ეს არის აბსოლუტურად ტყუილი. ნინო ბურჯანაძე თავ პირველივე დღიდანვე ცდილობდა იმას, რომ რაც შეიძლება მეტი სუბიექტი ყოფილიყო სახალხო კრებაში, იმიტომ რომ ჩემთვის მთავარი იყო შედეგი. და მე ზუსტად ვიცოდი, რომ ყველა შემთხვევაში შედეგისათვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ასე ვთქვათ, პოლიტიკური სპექტრის გაფართოება და ეს ყველაფერი, ვინც მაგას იტყვის ახლა იმ ადამიანებისგან, ვინც ამ პროცესში ჩართული იყო, მათ ისე იყოს. და პირდაპირ შემიძლია გითხრა, სხვათა შორის კვლევებმა ჩვენ ძალიან ათლა დაგვანახა, რომ ის, რომ ზოგიერთი ამბობდა, რომ იქ ხალხი არ მოვიდა, იმიტომ რომ ნინო ბურჯანაძე იყო, ეს არის აბსოლუტური ტყუილი, ეს აბსოლუტურად, ესე ვთქვათ, გამომრიცხველი ფაქტორია. უბრალოდ ხალხი არ მოვიდა ნაწილი იმის გამო, რომ იყო მართლა ძალიან დაშინებული და ნაწილი იმის გამო, რომ ყველა, როგორც ხელისუფლება, ასევე სამწუხაროდ ოპოზიციური პარტიების დაკავებული იყო, ესე ვთქვათ, კრების კრიტიკით. მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ყოფილიყო და შესაძლებელი გამხდარიყო რეალურად ერთობა და თუნდაც ერთი იმდენი ადამიანის მოსვლა 26 მაისს რუსთაველზე, რაც ვიყავით ჩვენ იმ ღამეს, როდესაც მე აქ ვიჯექი ამ ეთერში და ხალხს ვეხვეწებოდი, გამოდით, ნუ უყურებთ ტელეეთერიდან, დღეს რა მოხდება, თქვენზეა დამოკიდებული თქვენი ბედი. ხალხი არ გამოვიდა დღეს, ხალხი აღარაფერზე გამოდის ქუჩაზე. აგ ქუჩაში აღარ გამოდის, თქვა, იცით რა, მოდით ის დენის გადასახათან მიმაზე, აღარ გამოდის იმაზე, რომ შვილი ყავს შეერიან მოკლულიან ციხეში. ხალხი ქუჩაში ეს ყველაზე საშიშია, ნათია, მინდა გითხრათ, ეს არის ყველაზე საშიში, იმიტომ რომ ერთ არამშვენიერ დღეს ამა ყველაფერმა დაგუბებულმა, ასე ვთქვა, პროტესტმა შეიძლება ისე იფ. იცით რა, მოდით მაშინ ვთქვათ, რას ვეგუებით. ხელისუფლებას ჭირს თავის მხრივ, ნათია, მოდი რა დავასრულოთ. საქართველოში ცხოვრობ. დავასრულოთ, კარგით, აზრი. ხელისუფლება რას თulis, ეს ერთია. მოდი ხალხს ვუთხრათ, ჩვენ რას ვეგუებით. მოდი შევხედოთ საქართველოს არამარტო ნაგვის და დენის გადასახადის გადმოსახედიდან, თუმცა ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ გუშინ მეუბნებოდა ჩემი ახლობელი, რომ დღეს უკვე ძალიან ბევრი ადამიანია, რომელიც ელექტროენერგია საღამოობით უკვე აღარ თავს და სადღაც 8 საათი შემდეგ ლამის სიბნელეში ზისო. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ გადავხედოთ და შევხედოთ საქართველოს საერთაშორისო პოლიტიკის თვალთახედვიდანაც, რა გველოდება ჩვენ. რეალურად პროცესები ძალიან სერიოზულად იცვლება და ჩვენ თუ გვინდა შევეგუოთ იმას,
რომ ანაკლიის ხიდივით ენგურმა შეიძლება წაგულეკოს, მაშინ შეგვიძლია გავჩუმდეთ, ხმა არ ამოვიღოთ და ვიყოთ მანამ, სანამ ესე ვთქვათ, ეს პირობითად ენგური არ წაგულეკავს. Რა ხდებოდა რეალურად? Ჩვენ ყველამ ვიცოდით ძალიან კარგად, რომ ეს ანაკლიის ხიდი აუცილებლად წაილეკებოდა, ხო? Არ იყო გათვლები ელემენტარული გაკეთებული, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში ძალიან მაღალი რანგის პროფესიონალები არიან გზებისა და ხიდების მშენებლობის საკითხებში, არ იყო გაკეთებული ელემენტარული გათვლები და ტექნოლოგია დაცული ხიდის აშენების დროს და სრულიად გასაგები იყო, რომ პირველსავე, ესე ვთქვათ, შენჯღრევაზე ეს ხიდი ვერ გაუძლებდა ელემენტარულ გამოცდას. ასეთივე მდგომარეობაში არის დღეს ქვეყანა. იცით, ხა დაგვცინებენ მერე და იტყვენ, მაგრამ ეს მე არ ვიცი ქართული შესატყვისი, ამიტომ არაუშავს მაინც, ესე ვთქვათ, რუსეთუმეობა მბრალდება და ვიტყვი, რუსებს აქვს ესეთი გამოთქმა, ნაჩესნამ სლოვი ძერჟიცაო. Ანუ როცა არანაირი საფუძველი არაფრის არ არსებობს და მართლა პატიოსან სიტყვაზეა რაღაცა გაჩერებული. აი ესია დღეს ჩვენი სახელმწიფო ჩამოკიდებული ჰაერში. მართლა დაახლოებით ეგრე არის, იცით, იმიტომ რომ საფუძველი რეალურად ქვეყანას, ფეხზე დგომის არ აქვს. იმიტომ რომ გამოცვლილია ეკონომიკური საყრდენი, იმიტომ რომ რეალური ეკონომიკური ზრდა არ არსებობს ქვეყანაში, გამოცვლილია ელემენტარულად ის, ასე ვთქვათ, პოლიტიკური საყრდენი, რასაც ნორმალური ქვეყანა უნდა ეფუძნებოდეს და თავიდან ბოლომდე ქვეყანა დგას პიარზე. როგორც კი და ღმერთმაქნას რომ ეს ასე არ მოხდეს, მაგრამ სამწუხაროდ ყველა ჩემი პროგნოზი, რომელსაც მე ხელისუფლების შიგნით ყოფნის დროს ვაკეთებდი და ხელისუფლებიდან წამოსვლის შემდეგ ვაკეთებ, თითქმის ყველა პროგნოზი ახდა სამწუხაროდ. როგორც კი პირველი, ესე ვთქვათ, ენგურივი წყალდიდობა იქნება, ეს ქვეყანა ვერ გაუძლებს ამ დარტყმას. შეხედეთ როგორი ცნებები მიდის ფუნდაც რეგიონში. მეორე მხრივ, ქალბატონო, მეორე მხრივ საზოგადოებას რა უკავია ხელში? არის სახალხო კრება, ვთქვათ, ნინო ბურჯანაძე, რომელმაც 26 მაისის მერე, ნუ ფაქტობრივად ეს პოლიტიკური საინფორმაციო ველი და მეტნაკლებად გაქრა. არის გაურკვეველი ტიპის ექვსიანი, რომელიც შედგება, არ შედგება კოალიციად, ხუთიანი გაიქნება თუ ოთხიანი, არავინ იცის. დაშლილი ქართული პარტია, არავინ არ იცის, ვთქვათ, იგივე ლევან გაჩეჩილაძე, გია გაჩეჩილაძე. ის ადამიანი კოკა გუნცაძე რას აპირებენ, ვინც იქიდან წამოვიდა, დავით გამყრალიძე, რომელიც იღებს არჩევნებში მონაწილეობას და უკვე 6-საათიანი კურიერიც მას აშუქებს, რეალურად მალე 9-საათიანიც გააშუქებს. Ну, ეს მათი პლუსი იქნება, ეს მათი პლუსი იქნება მხოლოდ და ფაქტ, ანუ რეალურად მეორე მხარესაც აბსოლუტური სიცარიელია. თუ აქეთ მხარეს ბევრი ტყვილი, თქვა ფასადური სახელმწიფო, მეორე მხარეს უბრალოდ სიცარიელია. საზოგადოება იქნებ ჭიხშია შესული, ქალბატონო, იქნებ 26-ში სამიტო არ გამოვიდნენ. იქნებ არ გამოვლენ, თქვა მოდებიდა ვიყოთ რა. თუნდაც საკუთარი ხმების დასაცავად თქვენ ფიქრობთ რომ ისინი ერთ წელიწადში ქუჩაში გამოვლენ? Არა, არსად არ გამოვლენ, თუ ასე გაგცემთ პროცესი რეალურად უნდა მიხელ სააკაშვილს აქვს ამ პოზიციის პირობებში. დიახ, თქვენ რომ დასვამთ კითხვას, მე გავაგრძელებ პასუხს. ეხა რა თქმა უნდა არ გამოვლენ, თუ ასე გაგრძელდა ვითარება, იმიტომ რომ არავითარი აზრი არ ექნება არც არჩევნებში მონაწილეობის მიღებას და არც არჩევნების შემდეგ ხმის დასაცავად გამოსვლას, იმიტომ რომ დასაცავი არაფერი არ იქნება, მაგრამ თუ ჩვენ გავაკეთებთ იმას, რაც მე მაგალითად მიმაჩნია სწორად და ვაპირებ კიდე რომ ვიბრძოლოთ ყოველ დღე მანამ, რომ რეალურად სიტუაცია გადატყდეს და არჩევნები მოიგო არჩევნებამდე, ასეთ შემთხვევაში არჩევნებს ეკეთებიათ, თუ არ დამამთავრებინეთ, აზრი არ გამოვა. არჩევნები თუ არ მოვიგეთ არჩევნებამდე, მე ამ შემთხვევაში პიროვნებაზე არ ვამბობ, ზოგადად თუნდაც იგივე საზოგადოების მხრიდან მოგებაზე ვამბობ. რა თქმა უნდა, არაფერი არ გამოვა. ხელისუფლებამ უნდა იცოდეს, რომ ას აღარ გაუვა. მე ძალიან დიდი იმედს მაძლევ სხვათაშორის ის ფრაგმენტული გამოსვლები, რომელიც ახლა დაიწყო. ნახეთ გუშინ რა მოხდა უნივერსიტეტში. ორ მაგათ უპრეცედენტო რა მოხდა ბოლო პერიოდისათვის. ერთის მხრივ უპრეცედენტო ის, რომ სტუდენტები გამოვიდნენ და ფულს ვიხდით და გვასწავლეთო, როგორც იქნა სტუდენტებმა ხმა ამოიღეს და მეორეს მხრივ უპრეცედენტო ის, რომ უნივერსიტეტის რექტორმა დაახვედრა, ესე ვთქვათ, სტუდენტებს, ალტერნატიული ჯგუფის სტუდენტებისა, რაც არასოდეს არ გაუკეთებიათ კომუნისტებსაც კი ლამის, ესე ვთქვათ, თავიანთი რექტორობის პერიოდში. ნახეთ რა ხდება, როდესაც გამოვიდნენ დასაცავად თუნდაც, ესე ვთქვათ, ცალკეული ადამიანები, იგივე დაუშვათ სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები თავისი უფლებების დასაცავად. სამწუხაროა, ძნელად ხდება ამის, ესე ვთქვათ, ნელა-ნელა ამოქმედება, მაგრამ ადამიანები ხვდებიან, რომ თუ მათ არ დაიწყეს თავიანთი ღირსებისათვის და თავიანთი უფლებებისათვის ბრძოლა, არაფერი არ გამოვა. კატასტროფული მდგომარეობა არის კახეთში. 45 თეთრად თავაზობენ რქაწითელის ჩაბარებას და ესეც არ არის უზრუნველყოფილი სახელმწიფოს მხრიდან და აბსოლუტური ტყუილია, როდესაც ლაპარაკობენ, რომ თურმე ქარხნები ყველა გლეხის ყურძენს იბარებენ და არც ერთი გლეხი აღარ რჩება ყურძნის ჩაუბარებლად. ჩავიდეთ ნებისმიერ რეგიონში, რაიონში კახეთში და ვიკითხოთ რა მდგომარეობა, დავინახავთ რა მდგომარეობა.
ხალხმა უნდა დაინახოს ის, რომ ჩვენ მართლაც გამოუვალი მდგომარეობისაკენ მივეკანებით. ამას ხედავს ხალხი. ამას ხედავს ხალხი და ხალხმა მაშინ თავისუფლებებისათვის აუცილებლად უნდა იბრძოლოს. მაორგანიზებელ ძალას უნდა ხედავს. იცით რაშია საქმე, არ დაჭიროებია მაორგანიზებელი ძალა არც, ასე ვთქვათ, ეგვიპტეში ადამიანებს და არც ბევრ სხვა ქვეყანაში პირდაპირ შემიძლია ვიხოთ და მართლობის შემდეგ. ხო, რა თქმა უნდა, ამიტომ აქა უნდა გავაკეთოთ არჩევანი. ჩვენ რა გვინდა 30 წელი ვითმინოთ, მაორგანიზებელი ძალა იყოს სახალხო კრება, სამწუხაროდ საზოგადოება მას არ გამოიყენა. ჩვენ კიდევ შევთავაზეთ საზოგადოებას. აი, აქ იქნება აქ არის პრობლემა. რატომ არ გამოიყენა საზოგადოება? რატომ არ დაიჭირეს ანალიზ ვაკეთებთ ზუსტად ნათია ძალიან ძნელი იყო ვთქვათ იმ უზარმაზარი ესე ვთქვათ ტალღების გადალახვა რომელიც ჩვენ წინააღმდეგ იყო დაძრული კიდევ ერთხელ ვიმეორებ უზარმაზარი ფინანსური რესურსი ხელისუფლების მხრიდან უზარმაზარი მედია ნუ ხა შედარება არ შეიძლება ხო მე მგონი ელემენტარული სახელმწიფო კი ვიცი რომელსაც ასახელებენ რომ რუსეთის ფედერაციიდან ვთქვათ რუსეთში მიღოთ საქართველოს ბიზნესმენებისგან და ასევე სხვა პირებისგან დაახლოებით 17 მილიონი რას ამბობთ თანხა შეგროვა ძალიან საინტერესო და ძალიან საინტერესო თანხა, ძალიან მარტივად შეიძლება იმის დათვლა, რა თანხა იქნა დახარჯული მთლიანად იმ პერიოდში, როდესაც ჩვენ აქციებს ვაწყობდით, ან თუნდაც მოსამზადებელ პერიოდში, მაგრამ ნათია 17 მილიონიც რომ დაგვახარჯა, 10-ჯერ 17 მილიონი ქონდა ხელისუფლებას დახარჯული. მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, 17 და 37 მილიონი ხელისუფლებას მარტო ჩემ გასანაიტრალებლად უცხოურ მედია საშუალებებში და PR და ლობისტურ კომპანიებში აქვს დახარჯული. მართალია ძალიან ხა სააკაშულს აქვს უფლება რომ ჩემზე გაბრაზებულიყო. ძალიან ძვირი უჯდება, მინდა გითხრათ, ჩემთან ბრძოლა განსაკუთრებით საზღვარგარეთაც და საზღვარშიგნითაც და ნამდვილად არ ინანებს ფულს. კიდევ ერთხელ გეუბნებით, სამწუხაროდ ოპოზიციამ აუბა მხარი ხელისუფლებას იმ, ასე ვთქვათ, ბრძოლაში, რასაც სახალხო კრების წინააღმდეგ ბრძოლა ხქვია და ხშირ შემთხვევაში გადაასწრო კიდეც ხელისუფლებას, მაგრამ დავანებოთ მუდმივად წარსულზე საუბარს თავი, შეცდომა იყო. რა თქმა უნდა, მე ახლა ვლაპარაკობ რომ სახალხო კრებას არავითარი შეცდომა არ დაუშვია და კიდევ ერთხელ ვამბობ რომ ჩვენ ამის ანალიზზე სერიოზულად ვმუშაობთ, მაგრამ ძალიან დიდი შეცდომა იყო საზოგადოების მხრიდან, როდესაც მოლოდინის რეჟიმში ადამიანები ტელევიზორიდან უყურებდნენ 26-ში რა მოხდებოდა. ჩვენ ძალიან სერიოზული შანსი გაუშვით, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს შანსი არ არის დაკარგული და ჩვენ შეგვიძლია რომ რეალურად ვიბრძოლოთ იმისათვის, რომ ჩვენს ქვეყანაში ყველა ფორმით, ყველა იმ ფორმით, რა ფორმითაც იბრძვიან ნორმალური ცივილიზაცია და დემოკრატიული ხალხი. არ არის აუცილებელი ხა ახალ ზელანდიაში ჩვენი ხელისუფლების შეხვედრას ვუყურებდი ძალიან ეგზოტიკური შეხვედრები იყო ხა. ძალიან ძალიან საინტერესო იყო ხა. არ არის აუცილებელი ყველა ფორმით და ყველა საშუალებებით და თუნდაც ტრადიციული ფორმები და მეთოდები გამოიყენო ადამიანმა, მაგრამ არის ესე ვთქვა ცივილიზებული ხალხების და ერების ბრძოლის ფორმები, რომელიც ქართულმა საზოგადოებამ უნდა გამოიყენოს, თუ უნდა რომ საქართველო გავიარეთ, ქაბნინო. უკაცრავად 5 4 ნათია, იცით რაშია საქმე, უკაცრავად რა. მოდი ესე ვთქვა, რა თქვენ რა გინდათ? მე ნიჭი ყველა ფორმა გავიარეთ, კიდევ ერთხელ უნდა გავიაროთ. მე გეკითხები, თქვენ შულს რომ ერთხელ შენიშვნას მისცემთ და ის არ დაგიჯერებთ. მეორე შენიშვნას არ მისცემთ? კი, მაგრამ ოჯახში სააკაშვილი არ ყავს მაგრამ. არა, მადლობა ღმერთს რომ არა ყავთ ოჯახში სააკაშვილი, მაგრამ აქ არის მარტივ რამეზე ლაპარაკი. ერმა ბევრჯერ უნდა იბრძოლოს იმისათვის, რომ მიაღწიოს სასურველ მიზანს. თქვენ სადგინახავთ ახლა ერი და საზოგადოება, რომ თქვა რომ იცით რა, მე ერთხელ ვიბრძოლე და ეხა ხვალ აღარ გავაგრძელებ ბრძოლასო. ასეთ შემთხვევაში ბრესტი რომ ჩაბარდა, ასე ვთქვათ, გერმანელებს იმის შემდეგ საბჭოთა კავშირის ბრძოლა არ უნდა გაეგრძელებინა. საქართველოს მაშინ რა, მე ბევრჯერ ამაქვს ეს მაგალითი მოყვანილი. იცით რა, მე თქვენს მინდა გთხოვოთ ჟურნალისტებს, მე მესმის თქვენი იმედგაცრუებას, გული დაწყვეტილი, მე უმეტესეს გული დაწყვეტილი არც იმედგაცრუებული არ ვარ ჟურნალისტების შემთხვევაში, ხო მოლოდინი ნამდვილად არის რომ რაღაცა ცვლილება იყოს. მე მესმის ეს ადამიანურად ჩვენ რა თქმა უნდა ყოლას აგვაქ ეს განცდა რომ ამათ რა გამოერევათ, მაგრამ ნუ ჩავუდებთ ამათ ადამიანებს. ისედაც ეს ხელისუფლება უდებს საზოგადოებას თავში ამათ რომ ამათ ვერავინ ვერ მოერევა. ხალხის მომრევი ძალა არ არსებობს ხალხში. აი, ჩამოდის სარკოზი. საინტერესო თქვენი აზრი ზოგადად სარკოზი საერთოდ რატო ჩამოდის თბილისში? სარკოზი ჩამოდის იმიტომ რომ აქვს ძალიან მნიშვნელოვანი ტურნე ამიერკავკასიაში და არა საქართველოში. მხოლოდ ეს არის ამიერკავკასიის ტურნე, სომხეთი, საქართველო და აზერბაიჯანი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი უპირველეს ყოვლისა თავად საფრანგეთის პრეზიდენტისათვის, იმიტომ რომ საფრანგეთში არის საპრეზიდენტო არჩევნები და ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანია ახლა რომ გამოჩნდეს ის მნიშვნელოვანი პოლიტიკური
ფიგურული როლი, რომელიც სარკოზიმ შეასრულა თავის დროზე 2008 წელს. ის ახსენებს საზოგადოებას. რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ხელისუფლების მხრიდან ახლა ამის გაპიარება, რომ ეს არის, ასე ვთქვათ, საქართველოსი ვიზიტი და გარდამტეხი იქნება ევროკავშირ საქართველოს ურთიერთობისთვის. მე გეკითხებით, მაშინ რატომ არ იქნება გარდამტეხი აზერბაიჯანისა და ევროკავშირის ურთიერთობისათვის? სომხეთისა და ევროკავშირის ურთიერთობისათვის მით უმეტეს სომხეთში გამერჩება და უფრო მე დროს ატარებს ვიდრე საქართველოსში. რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია საფრანგეთის პრეზიდენტის ვიზიტი, მაგრამ მე ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული, რომ ძალიან ბევრ უსიამოვნო რამეს მოისმენ სააკაშვილი დახურულ კარს მიღმა. მე რა თქმა უნდა არანაირად არ ველი, რომ სარკოზი რაიმე ღია განცხადებას გააკეთებს ხელისუფლების, ესე ვთქვათ, კრიტიკის თვალსაზრისით, გამორიცხულია ამას ელემენტარულად. სააკაშვილის გარდა ამას არც ერთი პრეზიდენტი არ აკეთებს, როგორც წესი, ვისაც ნორმალურობის პრეტენზია აქვს. სხვათა შორის მე ისიც მინდა შევახსენო ჩვენ საზოგადოებას და რა თქმა უნდა სარკოზის ეს ძალიან კარგად ახსოვს. სარკოზი მიცის ვისთან ჩამოდის. თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა სარკოზის არ ახსოვს სააკაშვილმა რომ უძახა რომ რუსეთისგან ქრთამი აიღო? გახსოვთ ეს გამონათქვა? მე თუ არ გა საზოგადოებას გავახსენებ რომ 2010 წლის 17 თუ 18 თებერვლის Wall Street Journal-ისათვის მიცემულ ინტერვიუში სააკაშვილმა პირდაპირ თქვა რომ მისტრალის გარიგება სხვა არაფერია თუ არა ქრთამი რომელიც სარკოზიმ და საფრანგეთმა აიღო რუსეთისაგან საქართველოს ინტერესების სანაცვლოდ. თქვენ როგორ ფიქრობთ? სარკოზი ალბათ წინასაარჩევნო კამპანიის ხათრით პატიებს. რა თქმა უნდა, იცით რა, პატიებასა და ესე ვთქვა, დროებით დაიწყება შორის პრინციპული განსხვავებაა. და მე ისიც ძალიან კარგად ვიცი, რომ სარკოზი ძალიან კარგად იცის და ძალიან კარგად ახსოვს მას, ის ესე ვთქვა, გააფრთებული და გამალებული კამათი, რომელიც იყო დოკუმენტის ხელმოწერის დროს, როდესაც იუშენკო და კაჩინსკი ეხვეწებოდნენ სააკაშვილს, არ მოეწერა ამ დოკუმენტისათვის ხელი, ისე თუ არ იქნებოდა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა დაფიქსირებული. როდესაც შენ სხვა ქვეყნის პრეზიდენტები გეხვეწებიან შენი ქვეყნის ინტერესების დაცვას და შენ ოღონდ სასწრაფოდ შენი სავარძელი გადაირჩინო და ამაზე არ მიდიხარ, რა თქმა უნდა, ამის მაყურებელი ადამიანები შენი პატივისცემელი ვერცერთ შემთხვევაში ვერ იქნებიან. ამ შემთხვევაში კომენტარი როგორ ფიქრობთ, თქვა იგივე როგორია სააკაშვილის პოზიციები დასავლეთში, იმიტომ რომ 2012 წლის გაზაფხულზე არჩევნები არის რუსეთის ფედერაციაში, შემდგომაზე არის ამერიკის შეერთებულ შტატებში და ემთხვევა არჩევნების შემდგომაზე ასევე საქართველოში. ანუ რა პოზიციაზე ზოგადად სააკაშვილი და ვთქვათ რატო ხდება აი ისე რომ იგივე ამერიკის ელჩი საქართველოში უწევს თავის მართლებას საკუთარი განცხადებების გამო რომ 26-ში მას წონა შუქი არაუნთი არავისთვის უბრალოდ სხვა ადამიანის უფლებების დაცვაზე ისაუბრა და ასე შემდეგ. რატო კეთდება ჩვენი უფლებების დაცვაზეც რომ ეზრუნა ცუდი არ იქნებოდა, ძალიან მადლობლები დავრჩებოდით და ასე ვთქვათ ზოგადად საერთოდ ამ ტიპის განცხადებებისაგან ჯობია რომ ელჩებმა თავი შეიკავონ, იმიტომ რომ ეს ასე ვთქვათ ჩვენი გადასაწყვეტია ხო სადავდგებით, როდის დავდგებით, ვის ჩავატარებინებთ, ასე ვთქვათ, აღლუმს და ვის არ ჩავატარებინებთ აღლუმს, იმიტომ რომ მე არ ამგონია რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში მოსახლეობას მიეცა შესაძლებლობა აღლუმი ჩაეტარებინა პრეზიდენტს, თუ ის პრეზიდენტი ქვეყნის ტერიტორიის მეხუთეც დაკარგავდა. ნამდვილად ასეთი პრეზიდენტი ვერ იქნებოდა, იმიტომ რომ თავმოყარე ერია და თავმოყარე ხალხია და თავის ქვეყანას და თავის სახელმწიფოს პატივს ცემს. ასე რომ ამ გადმოსახედიდან უნდა შეხედონ. მე სხვა შორის ძალიან კარგად მახსოვს, ასე ვთქვათ, სახელმწიფო მდივნის ძალიან საინტერესო სიტყვები იყო, როდესაც მან შეგვახსენა საქართველოსში ყოფნის დროს, რომ აიო მე და ობამაო კონკურენტები ვიყავით და ეხლა მე მას ყველანაირად ხარში უდგევა, რომ მე მაინტერესებდა მაშინაც დავსვი ეს შეკითხვა, რომ დაუდგებოდა თუ არა ქალბატონი კლინტონი ბატონ ობამას ხარში მას, რომ მედიის თავისუფლება, ესე ვთქვათ, ესე ვთქვათ, დაერღვია ამერიკის შეერთებულ შტატებში, ომი დაეწყო და წაეგო მერე და დაეკარგა ქვეყნის ტერიტორიის 20%, რომ უამრავი უკანონო პატიმარი ყოლოდა და ესე ვთქვათ, სასამართლო სისტემა დაენგრია, ამ შემთხვევაში დაუდგებოდა გვერდში თუ დაუდგა, იმიტომ რომ მეორე მხრივ ჩვენ გვყავს რუსეთის ფედერაცია, რომელსაც ჩვენი ქვეყნის ტერიტორია აქვს ოკუპირებული ქალბატონი. ჩვენ გვყავს რუსეთის ფედერაცია მეზობლათა გვეყოლება მუდმივად, ნათია და ძალიან კარგია რომ ეს თემა ესე ვთქვათ, ეს თემდია ხვერ შევცვლით და ეს ყოველთვის უნდა გხსომებოდა და უნდა გვახსოვდეს. და კარგია რომ ეს თემა წამოწიეთ, იმიტომ რომ ის პროგნოზი, რასაც მე ვაკეთებდი იგივე რუსეთთან დაკავშირებით, ასევე მართლდება. რუსეთი არათუ არ დაიშლება, ნათია. რუსეთი გაძლიერდება ისე, როგორც არ ყოფილა ის გაძლიერებული ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. და რა შედეგები შეიძლება რომ ყავდეს აუცილებლად თქოს იმას, რომ ამ შემთხვევაში თქვენ პრორუსული მე არ მაინტერესებს ნაციონალური მოძრაობის ერთუჯრედიანი წარმომადგენლების აზრი შემიძლია გითხრათ, რომლებიც ცდილობდნენ რომ ესე ვთქვათ მედვედევი პუტინის ვითომ და დაპირისპირებაზე ეთამაშათ და ემისარზე აგზავნით ნენ მედვედევთან იმის იმედად, რომ მედვედევი მოვიდოდა პრეზიდენტად. ამდენი გათვლა მაინც უნდა გაეკეთებინათ, რომ მედვედევი არ და ვერ მოვიდოდა პრეზიდენტად. ანუ პრეზიდენტი იქნება პუტინი თქვენ.
ფაქტი არის ერთი, ნათია ნაციონალურ მოძრაობას და ნინო ბურჯანაძეს ან ნათიას ეს უნდა თუ არ უნდა. Რუსეთი ძლიერდება და გაძლიერდება კიდევ უფრო და რუსეთი გახდება კიდევ უფრო სერიოზული ფაქტორი მსოფლიო პოლიტიკაში, ვიდრე ის არის დღეს. Და დღევანდელი ინიციატივებიც თუნდაც პუტინის გახმოვანებული, რა თქმა უნდა, ძალიან სერიოზული მინიშნებები და მაჩვენებელია. Და ამ ვითარებაში თუ საქართველოს რუსეთთან ეკონომიკური კონფრონტაციული საქართველოს მე ამის ნიშნები არაერთგზის იყო რუსეთის ხელისუფლების მხრიდან, როდესაც არა სააკაშვილს არ დაელაპარაკებიან. ყოველთვის იყო ხაზგასმული, რომ ქართველი ხალხი საქართველო მათთვის არის მნიშვნელოვანი და პატივსაცემი პარტნიორები, მაგრამ არა სააკაშვილი. მე ხაზგასმით ვიტყვინათია და ამას ვამბობ სრული პასუხისმგებლობით. თუ საქართველოს მომავალში უახლოეს პერიოდში თუნდაც ექნება კონფრონტაციული რეჟიმი რუსეთთან, ეს იქნება საქართველოსთვის აბსოლუტურად დამღუპველი. სააკაშვილს და მის ხელისუფლებას არ აქვს არანაირი რესურსი რუსეთთან ურთიერთობის მოგვარებისა. უფრო მეტიც, ისინი კიდევ უფრო აღრმავებენ კონფრონტაციას და ესე ვთქვათ, ამ კონფრონტაციის გზით ცდილობენ დასავლეთის მხარდაჭერის მოპოვებას, რაც ასევე ძალიან დამღუპველი იქნება საქართველოსთვის. კი, ქაბანინო, მაგრამ პრინციპში ოცნებას ვერავინ დაგუშვით და წარმოვიდგინოთ, რომ სააკაშვილის ხელისუფლება შეიცვალა. რა სამართლებრივი ფორმა არსებობს იმისთვის, რომ ვთქვათ, რუსეთმა აღიარა აფხაზეთის დამოუკიდებლობა? Და რა სამართლებრივი ფორმა არსებობს იმისთვის, თქვა, ოკუპირებული აქვს ტერიტორია ახალ გორი კოდორი? ძალიან ბევრი ფორმა არსებობს. Ჯერ ერთი მოდით ესე ვთქვათ, რომ ოცნებას თავი დავანებოთ და საქმე გავაკეთოთ. იმიტომ რომ მარტო ოცნებებით და იმის ლოდინით სხვათა შორის ერთი რამ ინდა ვთქვა, საქართველოს მოსახლეობამ იმასაც უნდა დაანებოს თავი, რომ იფიქროს, რომ ან აღმოსავლეთიდან, ან დასავლეთიდან, ან ჩრდილოეთიდან, ან სამხრეთიდან ვინმე შეცვლის ჩვენს ხელისუფლებას და უკეთეს დაგვინიშნავს, ან უარეს დაგვინიშნავს. ერთხელ და სამუდამო დავიმახსოვროთ, რომ ჩვენი გასაკეთებელია ეს საქმე და რადაც არ უნდა დაგვიჯდეს. როგორი შიშის ფასადაც, როგორი ესე ვთქვათ, ზეწოლის ფასადაც ჩვენ ეს უნდა გავაკეთოთ და ჩვენ ღირსეული ხელისუფლება უნდა ავირჩიოთ. რაც შეეხება მაგ საკითხების მოგვარებას, სხვათა შორის ახლა ესე ვთქვათ, არ ვაპირებდი ნამდვილად პუტინის ციტირებას, მაგრამ შემიძლია გაგახსენოთ მისი სიტყვები, რომელიც მან თქვა გასული წლის თუ ამ წლის, აღარ მახსოვს ახლა, მე მგონი ამ წლის სადღაც, არა, გასული წლის. გასული წლის მაისში, მე მგონი, როდესაც ითქვა, რომ თუ ქართველები და აფხაზები, ქართველები და ოსები თავად მოძებნიან ერთმანეთთან სალაპარაკო გზებს და მოილაპარაკებენ რა ტიპის სახელმწიფოში მანდათ მათ თანაცხოვრება, რუსეთის ხელისუფლება ამაში არ ჩაერევაო. ეს მნიშვნელოვანი პოლიტიკური გზავნილი იყო. რამდენად ჩაერევა, რამდენად არ ჩაერევა, რამდენად ჩვენ ამის რეალიზება შევძლებთ, ეს მეორე საკითხია, მაგრამ ეს გზავნილი იყო და ამ გზავნილის იგნორირება არ შეიძლება, იმიტომ რომ სააკაშვილისგან განსხვავებით პუტინი ჰაერზე სიტყვებს არ ისვრის. ჩვენი დღევანდელი სტუმარი გახლდათ ნინო ბურჯანაძე. მე ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის. ნახვამდის.